ჩვენი სალექციო კურსის შემდეგი საკითხი არის რელიგიისა და რწმენის გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვა. როგორც წინასაურებში აღნიშნეთ, ეს უფლება, აბსოლუტური უფლება არ არის და გარკვეულ პირობებში ის შეიძლება შეიზღუდოს, თუმცა ამ შეზღუდვებს გააჩნია მთელი რიგი წინაპირობები, მკაცრი წინაპირობები, რომელიც აუცილებლად უნდა იყოს დაცული იმისთვის, რომ სახელმწიფოს ჩარევა ამ უფლებაში გატარებული შემზღუდავი ან ამოკრძალავი ღონისძიებები და მიღებული ზომები ჩაითვალოს სამართლიანად და გამართლებულად. ამ საკითხებს ეს შეზღუდვის შესაძლებლობა აღიარებულია როგორც საერთაშორისო აქტებით, ასევე საქართველოს კონსტიტუციით, თუმცა სანამ უშუალოდ ამ დეტალებზე გადავალთ, მინდა ძალიან მოკლედ შევეხოთ საქართველოს კონსტიტუციის შესაბამის ნორმას, კერძოდ გარკვეული პრობლემური საკითხები გამოვკვეთოთ, იმისთვის რომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი გამომდებლობის შინაარსის გასაგებად. დღევანდელი საერთაშორისო აქტებში ყველგან მითითებულია, რომ რელიგიის შეზღუდვას შეიძლება დაექვემდებაროს მხოლოდ რელიგიისა და რწმენის გამოხატვის თავისუფლება და არა რელიგიისა და რწმენის ქონის უფლება, ანუ ამ თავისუფლების შინაგანი განზომილება. კერძოდ მაგალითების თვალსაზრისით რომ გავიხილოთ, მაგალითად ევროკონვენციაშიც და საერთაშორისო პაქტში სამოქალაქო და პოლიტიკური უფლებების შესახებ პირდაპირ არის ტექსტობრივად მითითებული, რომ რელიგიის ან რწმენის გამოხატვის თავისუფლებას შეიძლება დაექვემდებაროს შეზღუდვა. გამოხატვა შეიძლება დაექვემდებაროს შეზღუდვებს, ორივე დოკუმენტში მითითებულია გამოხატვის თავისუფლება, ხოლო საქართველოს კონსტიტუციის მე-16 მუხლის მეორე ნაწილი, რომელიც ეხება ამ შეზღუდვის პირობებს და შესაძლებლობებს, ის ასეთ განსხვავებას არ აკეთებს და პირდაპირ მიუთითებს, რომ ამ უფლებათა შეზღუდვა, ანუ პირველ პუნქტში გათვალისწინებული უფლებები, რაც ძალიან მოკლედ არის პირველ პუნქტში აღწერილი და გულისხმობს რწმენისა და აღმსარებლობის ზოგად თავისუფლებას, სხვა შორის კონსტიტუციის მე-16 მუხლის პირველ პუნქტში არ არის არც რელიგიის გამოხატვის ფორმები დაკონკრეტებული. შესაბამისად კონსტიტუციის მე-16 მუხლის მეორე პუნქტით მითითებულია, რომ ამ უფლებათა შეზღუდვა დასაშვებია შესაბამის პირობებში, რაზეც შემდეგ ვისაუბრებ. გამომდინარე აქედან, საქართველოს კონსტიტუციის ესეთი პირდაპირი ტექსტუალური წაკითხვა და გარკვეული თვალსაზრისით ზედაპირული წაკითხვა ამ ტექსტის გვაყენებს ისეთი ფაქტის წინაშე, რომ თითქოს საქართველოს კონსტიტუციით, თუკი მას პირდაპირ წავიკითხავთ, შეიძლება შეიზღუდოს რელიგიისა და რწმენის შინაგანი განზომილებაც, იმიტომ რომ ის იმდენად, რამდენადაც ის შეზღუდვის სფეროს დიფერენცირებას არ ახდენს და არ მიუთითებს, რომ მხოლოდ გამოხატვა შეიძლება შეიზღუდოს. ეს არსებითად პრობლემური საკითხია, თუმცა იმის გათვალისწინებით, რომ საქართველოს კანონმდებლობა ასევე ითვალისწინებს საერთაშორისო აქტებს, რომლებიც წეღან მოვიხმეთ, ან კერძოდ ევროკონვენციას და სამოქალაქო და პოლიტიკური უფლებების შესახებ გაეროს საერთაშორისო პაქტს, ასევე ის, რომ ადამიანის კონსტიტუციით გათვალისწინებული ადამიანის უფლებები ზოგადად დემოკრატიული და საერთაშორისო სტანდარტების, ასე ვთქვათ, ფონზე უნდა იქნეს განმარტებული და გაგებული, ეს პირობები იძლევა, ასე ვთქვათ, იმის ირიბ გარანტიას, რომ საქართველოს კონსტიტუციის ეს ნორმა, რომელიც ჩვენ მოვიხმეთ, არ იქნება გამოყენებული ასე პირდაპირ და კონსტიტუციით არ იქნება შეზღუდული რელიგიისა და რწმენის ქონის ან მისი შეცვლის უფლება, ან მისი რელიგიურ წამზე უარის თქმის უფლება და ასე შემდეგ, ანუ რელიგიისა და რწმენის თავისუფლების შინაგანი განზომილებით გათვალისწინებული უფლებები. მიუხედავად ამისა, ეს პრობლემურ საკითხად რჩება ჩვენს კანონმდებლობაში და შესაბამისად აუცილებელია ამის შესახებ გქონდეს ინფორმაცია და სწორად გქონდეს ეს გაანალიზებული და გაცნობიერებული. ზოგადად რელიგიისა და რწმენის გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვა გაგებული არ უნდა იქნეს როგორც ამ უფლების შეზღუდვადი ბუნება, არამედ ის გაგებული უნდა იქნეს როგორც კონკურენტულ უფლებებსა და ინტერესებს შორის აუცილებელი და სამართლიანი ბალანსის მიღწევის შესაძლებლობა. ეს პრინციპი გატარებულია ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს ერთ-ერთ საქმეში, სადაც სასამართლომ პირდაპირ
განმარტა, რომ დემოკრატიულ საზოგადოებაში, სადაც ერთ და იმავე მოსახლეობის ფარგლებში რამდენიმე რელიგია თანაარსებობს, შესაძლოა, რომ საჭირო გახდეს რელიგიისა და რწმენის თავისუფლებაზე და გამოხატვის თავისუფლებას შეზღუდვების დაწესება, რათა განსხვავებული ჯგუფის ინტერესების შეთანხმება იყოს შესაძლებელი. ეს საქმე ეხებოდა რელიგიური გაერთიანების, რელიგიური თემის საქმიანობას და ერთგვარ კოლექტიურ ბუნების კოლექტიურ შინაარსის იყო, თუმცა მიუხედავად ამისა, ეს განმარტება არის ზოგადი მნიშვნელობის და შესაბამისად ჩვენც სწორედ ამ პრინციპს ვიზიარებთ, ამ პრინციპს ვასახელებთ რელიგიისა და რწმენის გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვის საფუძვლად. შესაბამისად, ძალიან მკაფიოდ უნდა ითქვას, რომ რელიგიისა და რწმენის თავისუფლების გამოხატვა იზღუდება არა იმიტომ, რომ ზოგადად ლიმიტირებული უფლებაა ეს, არამედ იმიტომ, რომ გარკვეული ბალანსი იქნეს მიღწეული კონკურენტული უფლებებსა და ინტერესების შორის და ეს არ ეხება მხოლოდ ამ უფლებას, დემოკრატიულ საზოგადოებაში სხვადასხვა უფლებები ითხოვს ერთმანეთთან მიმართებით დაბალანსებას, თუმცა იმისთვის, რომ ეს ბალანსი და შეზღუდვა იყოს სამართლიანი და გონივრული, ამისთვის აუცილებელია, რომ დაცული იყოს რიგი პრინციპები. რაც შეეხება რელიგიისა და რწმენის თავისუფლებას, საკუთრივ ამ უფლებას, ამ კონტექსტში დასახელებულია მისი გამოხატვის შეზღუდვის რამდენიმე პრინციპი. 4 პრინციპი და რამდენიმე საფუძველი, ანუ ლეგიტიმური მიზანი, რომელთან მიმართებითაც შეიძლება შეიზღუდოს ეს უფლებები. უპირატეს ყოვლისა უნდა ითქვას, იმისთვის, რომ რელიგიისა და რწმენის გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვა გამართლებული იქნას, ეს შეზღუდვა უნდა იყოს აუცილებელი დემოკრატიულ საზოგადოებაში. ეს არის პირველი პრინციპი. მეორე უნდა იყოს გათვალისწინებული კანონით და უნდა ემსახურებოდეს ერთ-ერთი ლეგიტიმური მიზნის მიღწევას, მესამე პრინციპი და მეოთხე პრინციპი, შეზღუდვა უნდა განხორციელდეს იმგვარად, რომ დაცული იყოს პროპორციულობა შემზღუდავან ამგზავრა ღონისძიებასა და მისაღწევ მიზანს შორის. ეს 4 ძირითადი პრინციპია: კანონით გათვალისწინებულობა, დემოკრატიულ საზოგადოებაში აუცილებლობა, ლეგიტიმური მიზნის მიღწევისთვის შეზღუდვა და პროპორციულობა ლეგიტიმურ მიზანთან მიმართებით. ამ შემთხვევაში პრინციპული მნიშვნელობა აქ რიგითობას არ აქვს და ეს იმდენად რამდენადაც იმისთვის, რომ შეზღუდვა ან აკრძალვა იყოს გამართლებული, აუცილებლად 4 პრინციპი ერთდროულად და თანაბრად უნდა იყოს დაცული. თუ კი რომელიმე პრინციპი მაინც არ იქნება, ერთ-ერთი პრინციპი მაინც არ იქნება დაცული, შესაბამისად შეზღუდვა, რელიგიის და რწმენის გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვა არ ჩაითვლება სამართლიანად და ობიექტურად, გონივრულად. რაც შეეხება თითოეულ მათგანს, ძალიან მოკლედ განმარტავთ. პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ შეზღუდვა უნდა იყოს კანონით გათვალისწინებული. ეს პრინციპი გულისხმობს არა მხოლოდ იმას, რომ კანონში პირდაპირ უნდა იყოს მითითებული, ანუ ფორმალური დეფინიციის აუცილებლობას, ამასთან ერთად გულისხმობს, რომ შეზღუდვა შეიძლება პირდაპირ დეფინირებული არ იყოს კანონში, მაგრამ არსებითად გამომდინარეობდეს კანონმდებლობიდან. მეორეს მხრივ ეს გულისხმობს, რომ არ შეიძლება რელიგიისა და რწმენის თავისუფლებას, გამოხატვის თავისუფლებას დაეკისროს რაიმე სახის თავისუფლება შეიძლება შეიზღუდოს რაიმე ფორმით, რომელიც კანონმდებლობით პირდაპირ არ არის გათვალისწინებული, ან არსებითად არ გამომდინარეობს კანონმდებლობიდან. ეს შეზღუდვა, ეს პრინციპი ემსახურება იმას, რომ არსებობდეს საკუთარი უფლებით სარგებლობის სივრცის და მასშტაბების წინასწარ განჭვრეტადობა და სახელმწიფოს არ კონდეს საკუთარი უფლებამოსილების არა მართლმიერად, არა კანონზომიერად ინტერპრეტირების და გარცობის შესაძლებლობა. მეორე მხრივ შეზღუდვა უნდა იყოს აუცილებელი დემოკრატიულ საზოგადოებაში. ეს არ ნიშნავს, რომ ის უბრალოდ სასარგებლო ან გონივრული უნდა იყოს, ეს ნიშნავს, რომ ის უნდა იყოს გადაუდებლად აუცილებელი
ანუ აუცილებლობა უნდა იყოს, უნდა არსებობდეს მკაცრი აუცილებლობა აი ამ შეზღუდვის განსახორციელებლად. მეორე მხრივ დათქმა დემოკრატიულ საზოგადოებისთვის ასევე არის შემზღუდავი პრინციპი იმ თვალსაზრისით, რომ დემოკრატიული საზოგადოება თავად ემყარება მთელ რიგ პრინციპებს, რომლებიც ზოგადად ადამიანის უფლებების დაცვას აღიარებას და დაცვას ემსახურება. შესაბამისად, აუცილებლობა დემოკრატიულ საზოგადოებაში არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი და ფუნდამენტური პრინციპი, რომელიც პრაქტიკულად ძალიან ვიწრო სივრცეს, ვიწრო შეფასების თავისუფლებას უტოვებს სახელმწიფოს, რომ შეზღუდოს რელიგიისა და რწმენის გამოხატვის თავისუფლება. მიუხედავად ამისა, სახელმწიფოებს აქვთ ეს უფლება, რომ მათ თავად განსაზღვრონ დემოკრატიული საზოგადოების საჭიროებები, რომელიც არ შეიძლება თავად ამ ცნების დაკრინებამდე მივიდეს. შემდეგი პრინციპი ეს იყო ეს იყო ლეგიტიმური მიზნების მიღწევა. კერძოდ ეს გულისხმობს, რომ რელიგიისა და რწმენის გამოხატვის თავისუფლება შეიძლება მხოლოდ იმ მიზნებით შეიზღუდოს, რაც კანონით არის პირდაპირ გათვალისწინებული და ის არ შეიძლება სხვა მიზნას, ეს შეზღუდვა ანაგრძელო არ შეიძლება სხვა მიზანს ემსახურებოდეს. აქ ჩვენ უკვე შეგვიძლია დავასახელოთ თვითონ ეს მიზნებიც, რაც არის კანონმდებლობით საერთაშორისო და ჩვენი კანონმდებლობით გათვალისწინებული ამ უფლების შეზღუდვის გასამართლებლად და მოკლედ განვიხილოთ თითოეული მათგანი. უპირატეს ყოვლისა ეს არის საზოგადოებრივი წესრიგი და საზოგადოებრივი უსაფრთხოება. შემდეგ ეს არის საზოგადოებრივი ჯანმრთელობა, მორალი და სხვათა უფლებები და თავისუფლებები. საქართველოს კონსტიტუციას რაც შეეხება, საქართველოს კონსტიტუცია ითვალისწინებს მხოლოდ საზოგადოებრივი უსაფრთხოების, ჯანმრთელობისა და სხვათა უფლებების დაცვის მიზნებს. რაც შეეხება ახლა თითოეულ მათგანის შინაარსს, შეიძლება მოკლედ აღიწეროს და ერთმანეთსაგან უნდა განვასხვაოთ უპირატეს ყოვლისა საზოგადოებრივი წესრიგი და საზოგადოებრივი უსაფრთხოება. საზოგადოებრივი წესრიგი გულისხმობს გარკვეული პრინციპების და სტანდარტების ერთობლიობას, რომლის მიხედვითაც ესა თუ ის საზოგადოება ცხოვრობს და შესაბამისად ეს სტანდარტები და პრინციპები შეიძლება ამ სტანდარტებთან და პრინციპებთან შეიძლება წინააღმდეგობაში მოვიდეს გარკვეული რელიგიური პრაქტიკა. ასეთ შემთხვევაში ძალიან მკაცრად უნდა იქნეს შეფასებული, ვთქვათ, პროპორციულობა ამ შეზღუდვასა და საზოგადოებრივ წესრიგს შორის და მინიმალური შეზღუდვებით უნდა დაკმაყოფილდეს სახელმწიფო რელიგიისა და რწმენის გამოხატვის თავისუფლებასთან დაკავშირებით. რაც შეეხება იმდენად რამდენადაც ეს საზოგადოებრივი წესრიგი ინტერპრეტირებადი და არა ზუსტად ცალსახად დეფინიცირებადი კატეგორია. მნიშვნელოვანია იმის გათვალისწინება, რომ საზოგადოებრივი წესრიგი და საზოგადოებრივი უსაფრთხოება ერთმანეთსაგან ფუნდამენტურად განსხვავდება. თუ კი საზოგადოებრივი წესრიგი ერთგვარ არამატერიალური სიკეთეების დაცვას ემსახურება, ანუ იმ წესების და პრინციპების ერთობლიობას, რაც საზოგადოების ფუნქციონირების საფუძვლებს წარმოადგენს, საზოგადოებრივი უსაფრთხოება ემსახურება უშუალოდ მატერიალური სიკეთეების დაცვას, ის იქნება ეს ადამიანის ჯანმრთელობა, სიცოცხლე თუ გარკვეული ქონების დაცვა ზიანის მიყენებისგან. რაც შეეხება ჯანმრთელობის საკითხის ცალკე გამოყოფას, ამ შემთხვევაში ხაზგასასმელია ის, რომ რელიგიის გამოხატვის თავისუფლება ჯანმრთელობის უფლებასთან მიმართებით შეიძლება შეიზღუდოს ისეთ შემთხვევაში, როდესაც საფრთხე ემუქრება სხვა პირის ჯანმრთელობას, ეს ისედაც გათვალისწინებული საზოგადოებრივი უსაფრთხოებით და ასევე შეიძლება შეიზღუდოს რელიგიის გამოხატვის თავისუფლება ისეთ დროს, როდესაც საფრთხე ემუქრება თვითონ საკუთარ რელიგიური პრაქტიკა ადამიანს საფრთხეს უქმნის მის ჯანმრთელობას. თუმცა ამ უკანასკნელ შემთხვევაში შეზღუდვის საფუძველს ასევე წარმოადგენს ასაკი, ანუ არ შეიძლება ადამიანს აეკრძალოს საკუთარი რელიგიური პრაქტიკა იმ საფუძვლით, რომ ის მის ჯანმრთელობას საფრთხეს უქმნის, თუ კი ეს ადამიანი არის სულწლოვანი და ამ რელიგიურ პრაქტიკას გაცნობიერებულად მისდევს.
მაგრამ იმ შემთხვევაში, როდესაც ესა თუ ის რელიგიური პრაქტიკა, რომელსაც მშობლები აკისრებენ საკუთარ არასრულწლოვან შვილებს, საფრთხეს უქმნის მათ ჯანმრთელობას, მათ გონებრივ ჯანმრთელობას, ფიზიკურ განვითარებას თუ ან ზოგადად თავისუფალი განვითარების შესაძლებლობებს, ასეთ შემთხვევაში სახელმწიფოს წარმოიშვება ვალდებულება და უფლებამოსილება, რომ დაძლევს მშობლების წინააღმდეგობა და დაიცვას არასრულწლოვანის საუკეთესო ინტერესები. სხვა შემთხვევაში სრულწლოვანი ადამიანის სრულწლოვანი პიროვნების შემთხვევაში ასეთ უფლებას სახელმწიფოს არ გააჩნია და არ შეიძლება იმ საფუძვლით, რომ ესა თუ ის რელიგიური პრაქტიკა, რომ გავიმეოროთ, ესა თუ ის რელიგიური პრაქტიკა საფრთხეს აყენებს მის ჯანმრთელობას, არ შეიძლება სახელმწიფომ პირს პირადი რელიგიური პრაქტიკის უფლება შეუზღუდოს ან აუკრძალოს. კიდევ ერთი ლეგიტიმური მიზანი ეს არის საზოგადოებრივი მორალი, რაც ძალიან მოუხელთებელი და პრობლემური კონცეფციაა სამართლებრივი თვალსაზრისით, იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენ უკვე ვისაუბრეთ საზოგადოებრივი წესრიგზე, რომელიც ითვალისწინებს გარკვეულ ღირებულებებს, საზოგადოების ფუნქციონირების თვის აუცილებელ ღირებულებებს, პრაქტიკულად რთულია იმის განსაზღვრა, რას წარმოადგენს საზოგადოებრივი მორალი და რითი განსხვავდება ის საზოგადოებრივი წესრიგისაგან. ნებისმიერ შემთხვევაში უნდა აღინიშნოს, რომ ადამიანის უფლებათა, გაეროს ადამიანის უფლებათა კომიტეტი საკუთარ დოკუმენტში, კერძოდ 22 ზოგად ტიპის კომენტარში განმარტავს, რომ მორალი არ შეიძლება იყოს საზოგადოებრივი მორალი არ შეიძლება იყოს გაგებული როგორც ერთი კონკრეტული რელიგიური მოძღვრების საფუძველზე ჩამოყალიბებული წესები. შესაბამისად, მორალიც პრაქტიკულად წარმოადგენს საზოგადოებრივი წესრიგის შესაბამის ცნებას, თუმცა ამ შემთხვევაში განსხვავების სახით შეიძლება დავინახოთ ერთადერთი ის, რომ თუკი საზოგადოებრივი წესრიგი არის ზოგადად არამატერიალური სიკეთეების დაცვაზე ორიენტირებული, საზოგადოებრივი მორალი შესაძლოა ჩაითვალოს ერთგვარ სულიერ ღირებულებებთან დაკავშირებულ კატეგორიად, თუმცა მნიშვნელოვანია იმის აღნიშვნა, რომ ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს და კომისიის პრაქტიკაში რელიგიისა, რწმენის, თავისუფლების, მორალის საფუძვლით შეზღუდვის გამოცდილება პრაქტიკულად არ არსებობს და შესაბამისად ამ საკითხის უფრო ცლად განმარტება შეუძლებელია ჩვენი სალექციო კურსის ფარგლებში, ისე როგორც ზოგადად. და ბოლოს ეს არის ლეგიტიმური მიზანი, ეს არის სხვა პირთა უფლებები და თავისუფლებები. ეს გულისხმობს აქ აღსანიშნავია ორი საკითხი, ერთი ის, რომ კვლავ ვუბრუნდებით ზოგად პრინციპს, რომ ადამიანის უფლებები შეიძლება შეიზღუდოს კონკურენტული უფლებებთან მიმართებით სამართლიანი ბალანსის დაცვის თვალსაზრისით და მნიშვნელობით, ხოლო მეორეს მხრივ საკუთრივ რას ნიშნავს ეს სხვათა უფლებები და თავისუფლებები. ამ მხრივ უნდა განმარტოთ, რომ ზოგადად აქ იგულისხმება არა მხოლოდ კონვენციით და კონსტიტუციით გარანტირებული უფლებები და თავისუფლებები, არამედ კანონმდებლობით გარანტირებული ნებისმიერი უფლება და თავისუფლება, რომელიც შეიძლება პირდაპირ მითითებული არ იყოს, მაგრამ არსებითად გამომდინარეობდეს ადამიანის უფლებებიდან. ასევე ამ უფლებებში შედის ისეთი საკითხი, როგორც არის მაგალითად სახელმწიფოს ვალდებულებები და მოქალაქის უფლებები სახელმწიფოს მხრიდან და ასე შემდეგ. შესაბამისად, ადამიანის უფლებები განიმარტება, სხვა პირთა უფლებები, თავისუფლებები განიმარტება საკმაოდ ვრცლად, მაგრამ ეს მეორეს მხრივ იმას არ ნიშნავს, რომ ამაში ზოგადად ისეთი უფლებები მოვიაზროთ, რომელიც პრაქტიკულად არ არის გათვალისწინებული ადამიანის უფლებებით, არსობრივად არ არის გათვალისწინებული. მას შემდეგ, რაც ლეგიტიმური მიზნების შესახებ მოკლედ ვისაუბრეთ, დაუბრუნდებით წამსის გამოხატვის შეზღუდვის მეოთხე პრინციპს, კერძოდ სამართლიან ბალანსს, პროპორციულობას, შეზღუდვა ქმედებასა და მისაღწევ მიზანს შორის და ამ შემთხვევაში უნდა აღინიშნოს მოკლედ, რომ პროპორციულობა დაცული უნდა იყოს იმდენად, რამდენადაც სახელმწიფოს მიერ გატარებული უნდა იყოს მხოლოდ ის ზომა და მხოლოდ ის ღონისძიება რელიგიისა თუ წამსის რწმენის გამოხატვის თავისუფლების შესაზღუდად, რომელიც ყველაზე უფრო ნაკლებად ზღუდავს ამ უფლებით სარგებლობას იმ ლეგიტიმური მიზნის
მიღწევის კონტექსტში, რომელიც კონკრეტულ შემთხვევაში არის დასახელებული. ეს გულისხმობს იმას, რომ რეალურად არ უნდა არსებობდეს სხვა უფრო მსუბუქი მექანიზმი ამ უფლების შესაზღუდად და სახელმწიფოს არ აქვს ასე ვთქვათ მოქნილობა და თავისუფლება, რომ გამოიყენოს ნებისმიერი ზომა და ღონისძიება. პროპორციულობა უნდა არის ძალიან მკაცრი შეფასების კატეგორია, სასამართლოებიც მკაცრად აფასებენ ამ პრინციპს, შესაბამისად შეიძლება ითქვას, რომ რელიგიისა და რწმენის გამოხატვის თავისუფლება მიუხედავად იმისა, რომ შეზღუდვადი ბუნება გააჩნია და შეიძლება შეიზღუდოს გარკვეულ პირობებში, იმდენად მკაცრ საფუძვლებს და პრინციპებს ითვალისწინებს, რომ ეს შეზღუდვა არ შეიძლება ჩაითვალოს, ასე ვთქვათ, მარტივად და არ შეიძლება განხორციელდეს მარტივად, როგორც სახელმწიფოსთვის, ასე ვთქვათ, სასარგებლო ღონისძიება ან სახელმწიფოს მიერ მიღებული ზომა საკუთარი ინტერესების ან მიზანშეწონილებიდან გამომდინარე. აი ასე შეიძლება შევაჯამოთ რელიგიისა და რწმენის გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვა და დასკვნის სახით კიდევ ერთხელ ხაზი უნდა გაესვას იმას, რომ შეზღუდვა შეიძლება ემსახურებოდეს მხოლოდ და მხოლოდ უპირატესი მიზნის მიღწევას და კონკურენტულ ინტერესებსა და უფლებების შორის ბალანსის მიღწევის მიზნებს და არა იმას, რომ ეს იყოს სასარგებლო ან მიზანშეწონილი პოლიტიკური მიზანშეწონილებას ემსახურებოდეს სახელმწიფოს მხრიდან. ამ ნაწილით ჩვენ დავასრულებთ რელიგიისა და რწმენის შინაგან და გარეგან განზომილების მას მიკუთვნებულ ზოგად საკითხებს და შემდეგი სალექციო საკითხი დაეთმობა უკვე რელიგიისა და რწმენის თავისუფლების ინდივიდუალურ და კოლექტიურ ასპექტებს.